ჩვენი გადაცემის შემდეგი გმირი კი წარმოადგენს უკვე რეგიონალური მასშტაბის ჰოლდინგს, რომელიც სხვათა შორის 1994 წელს დააფუძნა. და დღეს ეს ჰოლდინგი 10-ზე მეტი მიმართულების ბიზნესშია ჩართული საქართველოში და მის ფარგლებს გარეთ. თუმცა დღეს მე არ ვისაუბრებ GIG ჰოლდინგზე, ვისაუბრებ საგანმანათლებლო მიმართულებაზე, რომელიც ამ ჰოლდინგის ჩემი აზრით ნამდვილი მშვენება არის, იგივე ევროპული სკოლის სახით და კიდევ უამრავი პროექტით, რომელსაც დავით ბეჟუაშვილის განათლების ფონდი ახორციელებს. ეს გახლავთ არასამეწარმეო, არაკომერციული ორგანიზაცია. ის დაფუძნდა 2015 წელს დავით და გელა ბეჟუაშვილების მიერ და ფონდის დამფუძნებლები თვლიან, რომ განათლება განვითარებული თანამედროვე დემოკრატიული ქვეყნის მთავარი ღირებულებაა. ამიტომაც აქ ჩადებული ინვესტიციები ამ ღირებულებების დამკვიდრებისთვის გაღებული ის წვლილია, რომელიც მთლიანად ქვეყნის განვითარებაში იდება. გასულ კვირას, ანუ ზუსტად ერთი კვირის წინ, ამ ფონდმა თავისი ახალი პროექტის პრეზენტაცია გამართა და შესაბამისად საზოგადოებასაც უმასპინძლა. მასპინძლობა მანგლისში შედგა, სადაც წარმოდგენილ იქნა განათლების სრულიად განსხვავებული კერა, კამპუსი, რომელიც მომავალი ლიდერებისთვის არის განკუთვნილი და მისი კონცეფცია 14-18 წლის ახალგაზრდებზეა მორგებული. პროექტს და ახალ კამპუსს ქვია საბადო. და მის დამფუძნებლებს აქვთ რწმენა, რომ ახალი კამპუსის ამოქმედებით მანგლისში მდებარე საბადო უამრავ ახალ ლიდერს და წარმატებულ ადამიანს წარმოაჩენს. თან საბადოს განმასხვავებელი ნიშანი მისი მიდგომა გახლავთ, აკადემია აერთიანებს არაფორმალურ განათლებასა და გართობას და ამით იქმნის უნიკალურ ჰაბს სწავლისთვის. აქ ტრადიციული საკლასო ოთახების ნაცვლად მონაწილეებს ელით ინტერაქციული ლექციები, შთამაგონებელი სპიკერები და გუნდური აქტივობები. ძირითადი შენობა 3000 კვადრატულ მეტრს მოიცავს, აღჭურვილია თანამედროვე ტექნოლოგიებით, შეიცავს მრავალფუნქციურ სივრცეებს, ორადგილიანი საცხოვრებელი ოთახებიდან დაწყებული STEAM ლაბორატორიითა და ობსერვატორიით დასრულებული. გარე სივრცეებში გვხვდებათ ფეხბურთის, კალათბურთის მოედნები, პადელის კორტი, ცალკე მდგომი შენობა, რომელიც კერძო კინოთეატრს წარმოადგენს. და მაინც, როგორ მოვიდა საბადოს დამფუძნებელი აქამდე და რატომ გადაწყვიტა სწორედ მანგლისში ამ კამპუსის შექმნა და რას ნიშნავს მისთვის განათლებაში ინვესტირება? ყველაზე კარგად საბადოს იდეაზე და დანიშნულებაზე თავად დავით ბეჟუაშვილი მოგვიყვება. როცა ხარ ბავშვი და სწავლობ, ვერც იაზრებ იმ თვისებებს, რომელსაც ითვისებ. შენ ცხოვრობ შენი ცხოვრებით, ოცნებობ რაღაცეებზე, ალბათ მაშინ ზუსტად იცი, რომ არ აღსრულდება, იმიტომ რომ დიდი არის ეს ოცნებები შენთვის. აგერ თქვენი მყოფებით ისეთ გარემოში, რომელიც მე თავის დროზე ვერც კი ვიოცნებებდი, რომ აქ ესეთი სივრცე შეიქმნებოდა, რომელიც მინდა რომ მომავალ თაობებს აი ეს თავისი ოცნებები აუხდინოს. ჩემთვის ეს არის ის ადგილი, სადაც დავიბადე, სადაც გავიზარდე და ტკბილი მოგონებების წერტილია. პატარა დაბაა, შესანიშნავი ხალხით, რომელიც აქ ცხოვრობს, თავისი ტრადიციებით, რომელიც ძალიან მიყვარს. ეს მე ვარ. ეხლაც ეგეთი ვარ. ძალიან ჩაფიქრებული. აი, საინტერესო ჩვენი კლასია. ჩვენი კლასელები, მე. ვიზრდებოდი ჩვეულებრივად ისე, როგორც სოფელში იზრდებიან ბავშვები, თავისი პრობლემებით, თავისი სიკეთით, თავისი სიხარულით. ეხლა სადაც ვართ, ჩვენ ტერიტორია იყო სკოლის ტერიტორია. ესეთი სახე არ ქონდა ამ სკოლას, აქ იყო 4 ხის შენობა იდგა. მე-10 კლასში რო გადავდიოდი, უკვე მშენებლობა დაიწყო აქ, უფრო სწორედ მე-9 კლასში და მე-10 კლასი უკვე დავამთავრე აი ეს კაპიტალურ შენობაში. ის გარემო, რომელიც აქ იყო, ყველაფერი მახსოვს, რა თქმა უნდა, და ის ემოციები, რომელიც მაშინ მქონდა. ძალიან ბევრი რამ მასწავლა სოფელში ცხოვრება. ერთმანეთთან თანადგომა, დახმარება. რა შვები გოშა? და ეს თვისება ჩამიჯდა და ვცდილობ, რომ ყოველთვის მივეხმარო ვიღაცას. აი, ჩემი კლასელი. კლასელი ამ სკოლაში სწავლობდა. ერთად სწავლობდით. რო როცა უნივერსიტეტი დავამთავრე და დავიწყე, ასე ვთქვათ, ბიზნეს საქმიანობა, კაფეოთ მივხვდი, რომ განათლება ეს არის ხედვა, შენი როლი, შენი ოჯახი, ქვეყანა, მსოფლიო, შენ რა ხარ, მაშინ რა შეგიძლია შენ შემატო. როცა ეს გააზრება მოხდა, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ვეცადე, რომ ინვესტიცია გამეკეთებინა განათლებაში. თვითონ საბადო რას ნიშნავს, ხო, რაღაცა გავზარდოთ, ხო, ისეთი ადამიანები, რომელიც აი მსოფლიოს ადამიანები იქნებიან, უნდა გაცდნენ თავის სოფელს, თავის ქალაქს, თავის ქვეყანასაც და გახდნენ მსოფლიოსთვის სასარგებლო ადამიანები. აი ეს იყო სკოლის ტერიტორია, ზუსტად აი აქ იყო ის ხის შენობები, სადაც ვსწავლობდით და აი აქ იყო მოედანი ფრენბურთის და კალათბურთის, სადაც ვთამაშობდით. კალათბურთს და ფრენბურთს, უფრო ფრენბურთს. საყვარელი ადგილი იყო ეს, იმიტომ რომ ეზო იყო ეს თითქმის, ხო, და აქ ვატარებდით ძალიან ბევრ დროს. ეს თვითონ იყო მთავარი შენობა. არ არსებობდა არაფერი რა, მარტო კედლები იყო. ძალიან საინტერესო სივრცე გამოვიდა ბავშვებისთვის, რომელიც მოიცავს უნივერსალურ მოედანს, პადელის თანამედროვე მოედანს, მწვანე გაზონებს, რაც ადგილებს, სადაც შეუძლიათ ბავშვებს და მასწავლებლებს და ლექტორებს რო გაატარონ და ერთმანეთს გაუზიარონ არაფორმალურ ვითარებაში თავისი აზრები. ჩვენ შემოვედით ახლა სკოლის ფოიეში, რა თქმა უნდა ეს ესე არ გამოიყურებოდა. ეხლა თქვენ აქ უყურებთ უკვე განსხვავებულ დიზაინს, განსხვავებულ ავეჯს და რაღაცნაირად სხვანაირ სივრცეს ქმნის და კომფორტს აქ შემოსულ ადამიანებისთვის. სპორტული დარბაზი, რა თქმა უნდა, იყო ესეთი მოცულობის, უბრალოდ არ არსებობდა, ჩამწრეული იყო ფანჯრები ყველაფერი და ეხლა დღეს გარდა იმისა, რომ შეიძლება სპორტული ღონისძიებები ჩაატაროთ, აქ უკვე ჩატარდა რამოდენიმე, ასე ვთქვათ, ჯგუფური სწავლებები. ბავშვების მხარდაჭერა არის მნიშვნელოვანი, იმიტომაც შეიქმნა ეს კამპუსი. ანუ ერთია ჩვეულებრივი სკოლა და სკოლის განათლება, მეორეა უნარ-ჩვევები, რომელიც უნდა შეიძინო და ამაში უნდა გეხმარებოდნენ სპეციალისტებიც, ხალხი, ვისაც დიდი გამოცდილება დაუგროვდა, რომ ისარგებლო მაქსიმალურად, მაგ სიკეთეებით, რომელიც მოდის. ეს არის შესანიშნავი STEM ლაბორატორია, თავისი 3D პრინტერებით და რაღაც საინტერესო მოდელებით. ალბათ ჩვენმა ბავშვებმაც გააკეთეს ეგ 3D პრინტერით, ალბათ ეს საბადოს ლოგო. რა თქმა უნდა, ბევრი დარბაზებია იმისათვის, რომ ბავშვებმა დაისვენონ, გაერთონ, აუცილებელია მეტი კომუნიკაცია ერთმანეთთან. ეგეც არის ძალიან დიდი პრობლემა დღევანდელი ცხოვრების, იმიტომ რომ ბავშვები ჩაგეტილნი არიან თავის გაჯეტებში, ტელეფონებში, ამიტომ ეს სივრცე მისცემს ერთმანეთთან კომუნიკაციას. ჩვენ ვთამაშობდით, კი, რა თქმა უნდა, უბრალოდ ჩვეულებრივ მაგიდაზე ვაწყობდით წიგნებს. აი ეს წიგნებს დავაყენებდით ეს და წიგნით ვთამაშობდით. ისევ როგორც ჩემი ოცნება იყო რაღაცა გამختارიყავი, ისე ოცნება აქვს ამ ბავშვებს, ვინც აქ გარშემო ცხოვრობს. რა თქმა უნდა, მაგათთვის აი აქაური ბავშვებისთვის იქნება ესეც მაგალითი ჩამოსულ ბავშვებთან ინტეგრაცია, უფრო მეტის ნახვა, უფრო მეტის სწავლა. უნდა იგრძნონ, რომ არიან აი ამ სამყაროს ღირსეული ადამიანები, ხო, და არაფერი დაბრკოლება არ აქვთ, რომ მიაღწიონ ძალიან დიდ შედეგებს. საბადო იქნება ის ადგილი უკვე თანამედროვე გარემოში, სადაც შეხვდება კომფორტი და ცოდნა და ჩამოყალიბება პიროვნების, როგორც სრულფასოვანი მსოფლიოს მოქალაქე. ეს სივრცე არ არსებობდა, ეს არის აშენებული უკვე რეკონსტრუქციის მერე. ესე იგი გაჩნდა ესეთი იდეა, რომ საბადოს უნდა ჰქონდეს წვდომა, ესე ვთქვათ, მსოფლიოსთან და ესეთ სიმბოლური რაღაც არის და გავაკეთეთ ობსერვატორია, სრულფასოვანი სერიოზული ობსერვატორია. შესანიშნავი სივრცე გამოვიდა, ძალიან დიდი დარბაზი თავისი სცენით. დედა ჩემი იყო მასწავლებელი ისტორიის, მერე სკოლის დირექტორი და ეს ორმაგი პასუხისმგებლობა მქონდა, ხო? მე არ მახსოვს, რომ მე გამეცდინა სკოლა, მე არ მახსოვს, რომ მე ავად ყოფილიყავი. ისე ჩემი სწავლის დროს აქ იყო ტიხარი. ესე იგი ეს იყო საკლასო ოთახი. ნუ სწავლობდით აქ. ცოდნის გაზიარება არის ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ ცოდნა არ არის საკმარისი. არის აუცილებელი სხვა თვისებები, რომელიც, ასე ვთქვათ, შენ მოგარგებს და შენ ცოდნას მოარგებს აი ამ სამყაროს, ხო? ამიტომაც არის ეს სივრცე იმისათვის, რომ შეიძინო სხვა თვისებები, რომელითაც იქნები გამორჩეული სხვა მცოდნე ხალხისგან, ხო? ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ ეს ცოდნა რაც აქვს, გადავრქნათ ლიდერობის თვისებებში. ო, ეს იყო ჩვენი დაბის კინოთეატრი. თქმა უნდა, ეს იყო აბსოლუტურად სხვანაირი. ეს იყო ის ნათელი წერტილი, სადაც ვიკრიფებოდი და თუ რამე კინო იყო, რაც მოიტანდნენ, აფიშა იყო გაკრული, ვკითხულობდით და ესეც იქნება ერთ-ერთი ადგილი, რომელიც შეიძლება მომავალ ლიდერებს მისცემს შთაგონებას, აკეთონ სერიოზული თავისი ნაბიჯები ცხოვრებაში. მე ვცხოვრობ მომავლით. შენ უნდა შექმნა ახალი და იცხოვრო მომავლით. ეგ არის მთავარი ადამიანის ცხოვრებაში. აქავრობა არის ჩემი სამშობლო და მიყვარს, რა თქმა უნდა, და ეს არის ის ადგილი, სადაც ყოველთვის უნდა დაბრუნდე, ყოველთვის უნდა გახსოვდე შენი წარსული, სად დაიბადე, სად აიღე პირველი შენი თვისებები და ეცადო, რომ მიეხმარო მომავალ თაობებს.